Intros μουσικά. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგებრუნდით მომდევნო ვიდეოთი. კარგა ხანია ვლოგერ გადაგვიღია, ასე რომ ესეც ვლოგი. Mini vlogi. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ყველას, რადგან უკვე 115000 გამომწერზე ვართ. და ცოტა ამღრული სახე, იმიტომ აქ რო ახლა გავიღვიძე, დიახ, მოწესრიგდი გამოვედი. მეთქი უნდა ჩავწეროთ ეს ვიდეო უეჭველი. ალბათ უკვე ხვდებით, რაც ხდება ვიდეოს სათაურიდან გამომდინარე. ადრე თუ გვიან მოხდებოდა ხალხო, ეხა რა სიზავთ? მეც მექნება გულში ხინჯადეს ამბავი და კაი ხანი მეც ვერ მოვისვენებ, მაგრამ ეხა რა სიზავთ? მივაქოქოთ ეხა ჩვენი მერანი და გავისერინოთ ცოტა ხანი გეტყვით ყველაფერს. ჩემმა გამომწერებმა იციან, ჩემი პირადი მანქანა. ეს არის გრუხუნა Audi A4 B7 2007 წლიანი Quadro, რა თქმა უნდა. სადღაც 290-300 ცხენზეს რა, ეგრე არის სადღაც. რომელიც სახში მოვიყვანე 31 დეკემბერს, თუ არ ვცდები, და იმის მერე ამ მანქანა მასიამონა რავი ბოლომდე. სწრაფიც არის, კომფორტულიც არის, ნუ მექანიკა არის და მექანიკის დარება მიყვარს. ძალიან შეუჩვია ამ მანქანას რა, 1-2 ჯერ დაუსვი გამოუსვი რაღაცეებსაც, პატარა ავარიებიც მომსვლია, მაგრამ ყველაფერი ჩემი ხელით გამიკეთებია. ამ მანქანიდან დავამუღამე მანქანებზე ჩალიჩი, ასე ვთქვათ რა, ყველაზე ძნელი მანქანიდან, რაც კი შეიძლება აირჩიო. Audi-ს რომ მექანიკოსები წყევლიან და გამომშვებ ქარხანას მოეკითხავენ ხოლმე, მე აქედან ვისწავლე მანქანების გაკეთება და მე სხვა მანქანები უკვე ადვილი მეჩვენებოდა. მოგეხსენებათ ეს თემა და ჩხრკედელობა ჩემთან ახლოსაა, ძალიან მიყვარს მანქანებზე ჩალიჩი. მაგიტომაც გვაქვს მეორე არხის Land Rover Drive, სადაც დიდი ბიზნესები გვაქვს, უნდა ავიდეთ Nissan E35-ზე, GTR-ზე, ოდესმე. მანქანებში გადაყიდვებით და ამ თემების დატრიალებით და უეჭველი გამოიწერეთ ეგ არხიც, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი. ხო და სასტავ, როგორც ყველა ისტორიას, ასევე ჩვენი და ჩვენი Audi-ს ისტორიასაც დასასრული აქვს, ასე ვთქვათ. მანქანა მაქსიმალურად გავმართე, მოუხოდე, კომფორტული სატარებელია ქალაქშიც, ქალაქ გარეთაც და ვიდეოს გასაყიდათ. დრო არის გავაგზელოთ განვითარება და წინსვლა, დიახ, სხვა მანქანას ვერ შევჯერდები. თან მალე ბავშვი მეყოლება, ცოტა ხმაურიანი მანქანა არის. დანარჩენი რავი მეტი მინუსი არა აქვს, ერთადერთი ისაა, რომ ოჯახისთვის ცოტა განსხვავებული მანქანა გჭირდება ადამიანს. ასე რომ ეს მანქანა ახლა დევს უკვე My Auto-ზე გასაყიდად, დიახ, ხასიათებს $3,900. სამაოდ ადეკვატური ფასეა S-Line-ისთვის. დამეთანხმებით ალბათ, რომელიც გამართულ მდგომარეობაშია. თითქმის ყველაფერი კარგად მუშაობს. მოვლილი მანქანა არის, ნუ პატარა ზურმანები აქვს, რა თქმა უნდა, ასაკის გამო. მაგრამ გზაში რო არ დაქტოვებს, ეგეთია რა. წესით მალევე გაიყიდებათან უკვე შურველები არის, რეკავენ ჩვეულებრივად, დღესაც უნდა ნახოს ერთმა და შეიძლება დღესვე გაიყიდოს. ნახოთ. ასე რომ ამ ერთი ბოლო გასეირნებით უთხრათ ნახვამდის ჩვენ Audi-ს. ბოლო ჩვენ ინტერესთვის იყოს, ნუ ამ მანქანაზე რა. რავის იქნებ მომავალშიც ნახოთ, სადმე გადავიყაროთ ერთმანეთს. არ იქნებ მომავალში ისევ შევიძინო და ძალიან მომენატროს. ნუ როგორც ყველას მეც განსაკუთრებული ემოციები მაკავშირებს ამ მანქანასთან, ჩემი შრომით ნაყიდი პირველი მანქანა არის ეს. და მაგის პირველი მანქანა როა ემოციურია, ხო ხდებით ეს სიტუაცია? აჰა. გავაჩერთ მანქანა, დავასრულოთ. არ გადგვემსახურა. სადმე თუ მეჩქარებოდა ყველგან მომისწრია ამ მანქანის ხელში. მთლიანობაში ძალიან კარგია რა. Audi-ა მაინც და ხო ხდებით. ბევრს ევასება, ბევრს არ ევასება, მე ძალიან მიყვარს და სავარაუდოდ მომავალშიც მეყოლება Audi. დიდი მადლობა ჩემომხეცო, დროა დაგემშვიდობოთ. დაახლოებით იგივე შეგრძნებები მქონდა Opel-ზე, თუმცა მშვიდობებოდით. მაგრამ ახლა Opel-ი კიდე სხვა თემაა, იმიტომ რომ Opel-ი აყენია აქ papa ჩემი დადის ჩვეულებრივად და ოჯახიდან არ გასულა. ეს კიდე დაქტოვებს. ხო რა. კარგად იყავი ჩვენო ერთგულო მეგობარო. ძალიან კარგად გვემსახურე. ძალიან ლამაზი მანქანა რა. B7 იმენა არ ბერდება არანაირად. და რა თქმა უნდა, იკითხავთ თუ ეს Audi თუ არა რითი ივლი. ჩემი 46-ით საპროექტოთი? არა მეგობრებო. გაიცანეთ ჩვენი ახალი მანქანა. Thank you.
დიახ, სასტავ, ეს გახლავთ ჩემი ახალი პირადი ყოველდღიური მანქანა BMW X5 2011 წლიანი 3.0 turbo X-Drive პანორამით, ნუ სრული პაკეტი და ასე შემდეგ. თავი ამ მანქანაში ჩაჯდომა და გატარება იყო ერთი და ნახვით შეყვარება. ზუსტად ეგეთი ემოციებით ვიყიდე Audi და ნუ არც ვინანე. იმედია არც ეს პატარა არ გამაწვალებს. ერთი კვირაა დავდივარ უკვე გამოსვლის პერიოდი მქონდა ასე ვთქვათ, ტესტავდი და გადავწყვიტე რომ შემეძინა. არაფერი არ ვიცი ამ მანქანაზე, რაღაცა გაკვრა გამოკვეთ ვიცი, ა პრობლემები შეიძლება შეექმნას და არ შეიძლება შეიძლება, მაგრამ ამჯერად მანქანა არის ამ ეტაპზე იდეალურ მდგომარეობაში. არაფერს არ ანთებს, არაფერი არ უჭირს. წყლის სისტემა იდეალური, ძრავი ახალდებს შიგნით, წინა ძრავი დაისტუკა, დიახ ნეტარატო დაისტუკა. მაგრამ ხო, ეს არის უკვე სრულად გამართული მანქანა. არ მეგონა თუ X5 მივეკარებოდიოდ ესმე, ნამდვილად არ წარმომედგინა ჩემი თავი X5-ის მძღოლად, მაგრამ ხო რა, ეგრე მოხდა. საოჯახო თუ მგონი იდეალური ვარიანტია, შუმი არის, ინტერიერში ხმა არ შემოდის საერთოდ არაფრის. ოჯახისთვის ადგილი არის, ბარგისთვის ადგილი არის. სადმე თუ მომიწია გამგზავრება, თუ ბარგის ადგილი არ მეყო ზემოდან შემოვაგდებ რამეს, აქ იქნება ბავშვის სავარძელი და ხო რა, დიანობაში მომწონს, კარგია. დავი, იმედია თქვენც გაგიხარდათ ეს სიახლე. აუდი რო გკტოვებს ხოლმე სამწუხაროა, მაგრამ ვაგრძელებ რა. ცხოვრება გრძელდება. აი ეს სიმონ ემის ცხაურა ასწორებს. ყველას ეს სამი ზოლი უნდა ქონდეს ყველაზე ხარ. უკანაფარები ძალიან მევასება, მაგარი განათება აქვს, მომწონს. ორი გამშვები, 20-იანი დისკები, რაც ძალიან მაგარია. Approved. X-Drive 4.4-ზე დიახ. რაც ასევე ძალიან სასიამოვნოა, როგორც შეამჩნიეთ პანორამა რუფი. ჩემი პირველი პანორამაა ეს, დიახ. ძალიან ასწორებს, ეფექტი აქვს საკაიფო. BMW-ს განთქმული ხმა. რაც ბევრს არევასება. დახვდები რატომაც. ყველაფერზე ეს ხმა აქვს, აბსოლუტურად. მე ამდენ ცხენზე არის ჯერ, არ ვიცი, ნორმალურად. მგონი უფრო კარგად უნდა მომზადებულიყავი და ესე ჩამეწერა ეს ვიდეო უკაცრავად. მაგრამ თოდნე მაიცით რა მოკლედ რა მანქანა. ეს 70 არის, თუ არ ვხვდები გუზაო, ხო? ხო. ეგარი. ქარხნული ბლუთუზის ხარდაჭერით ძალიან კაია, არ მიწევს რაღაც გადაკეთებები და გადმოკეთებები, მაგრამ სავარაუდოდ Android-საც ტენით, ზუსტად ამაზე რაც ჯდება. ეს ქარხნული ხო ყველაფერი კაია, მაგრამ თანამედროვეობაც არაწენდა. 360 ხედვა გვაქვს დიახ კამერების. ეს ძალიან კომფორტულია, ეს მომეწონა. ასე თუ ისე დიდი მანქანაა და მადგება ვიწრო ადგილებში გასაძრომად. ხმა ძალიან კარგი აქვს, გარედან მაინცე მოგესმინებთ. მამალი 3.0 turbo. 3.0 ასე თუ ისე გამომდგარია, ხო ასეა. გამიგია ეგეც. ყავისფერი სალონი არ მომწონდა არასდროს, მაგრამ რატომღაც უხდება. შევიცვალე, ასე შეიძლება დავბერდი. დავბერდი და მაგით მომწონს ეს ყავისფერი სალონი? ბაბუაკაცი ვარ უკვე? და ეს ხის ფაქტურები არასდროს არ მომწონდა, ნუ კი უხდება, ბაზარი არაა, ეხლა რაღაცნაირად მომწონსავით, მაგრამ ზემოდან კარბონს გადავაკრავ. როგორც აქაა გადაკრული. კარბონი ბევრად კარგია. ჩემი მანქანა და რაც მინდა იმას უზავდი, აჰ. ტუჩი უკვე დაყენებული აქვს, როგორც ნახეთ და ეგ ძალიან დიდი პლუსია. მომწონს მანქანაზე ტუჩები. ეს кайხანი არ უცოდი, რა იყო და თურმე კომპასია. ასევე დახმარებას მოვითხოვ ხალხისგან, დაახლოებით ვიცი, მაგრამ ეს ღილაკები რას აკეთებს, არ ვიცი, საზე რა ვარ. მაგაში თუ შეიძლება კომენტარებში დანახმარეთ. DS არის აქვს, რა თქმა უნდა, downhill კონტროლი. ეს გაეთიშება თოლში. ღილაკით უკანასაბარგულის გახსნა და კეტვა. ძალიან კომფორტულია. და უკანა ფანჯრებზე გვაქვს ფარდები. როგორც ლუქს მანქანებში. ერთადერთი რასაც მიწევს არის TPMS-ი, ანუ tire pressure monitor. წინამარჯვენა ბლუთუზია მგონი დამჯდარი და ან შეიძლება საერთოდ არ არის და დავაყენებ გამოცვლი, მაგასაც გავასწორებ, საერთოდ აღარაფერს არ ამინდებს. Z-ს არ ჭამს, ხალხო, Z-ს არ ჭამს, დავისვენე. ჩვენი აუდი გინდა არ გინდა, მაინც ჭამდა Z-ს, დავქნა აუდია და ჭამს Z-ს. თან ახლა ტურბინა ცოტა მოჩადლახ და მგონი სალნიკები აპარებს და Z-ის მაგითო გაზდის. აი, მე ძალიან მომწონს. საკმაოდ პტევადი მანქანაა, როგორც მიხვდით. ავტომატიკაა ეს, ტიპტრონიკი. ცოტა მეუცნაურება გადართო გადმორთვა რო არ მიწევს. ხანდახან წამიღია ხელი და მეთქი არასაკეთებ არ მექანიკა არ არის ეს. ასე მგონია რომ მექანიკა არძოს არ დამავიწყდება. გავიგებე მე, ნუ მეჩხუბები ძალიან გთო. ხვდები რა ნენა, რატომ მოსვენთ ხალხს ეს BMW? მართლა კარგი მანქანები არიან. ორი მანქანა ყავს უკვე BMW 1.46, ერთი ეს X5, ეს 70 მამალი. მენა ხვაზე ხარ. ქალაქში კომფორტულესია, ქალაქგარეთაც ძალიან კომფორტულია. არაფერი ზედმეტი ხმა არ შემოდის გარშემო. ბოდერავი ჯერჯერობით მოყოფილი ვარ. იმედია მასე გაგძელდება და არ გამაწანებს ეს მანქანა. ეს საბურავები მაქვს შესაცვლელი, ცოტა მოცვეთილია. ფეჩის კრანი მაქვს შესაცვლელი, იმიტომ რომ კონდიციონერთან ერთად ფეჩსაც უბერავს. BMW-ს მძღოლები რა, ეს რომ გაუვლით ერთმანეთს, ხელს უკნევთ რაღაცა X5-ით ვიღაცა რომ მოდის უეჭველი ხელი უნდა ამიციოს, ალბათ ტრენდი გაქვთ ეგეთი BMW-ს მძღოლებს. წვა მეგონა რომ უფრო მეტი ექნებოდა, მაგრამ არა. სადღაც 15-16 ლიტრი აქვს წვა,
მომიწარე ქალაქში, როგორც ჩემს აუდის ეგრე აქვს და 8-9 ლიტრა ქალაქ გარეთ რა მაგისტრალზე. ზოთ ძალიან მაგარია. ძრავი როგორც გითხარით, გამოცვლილი აქვს 151500 აქვს გარბენი თვითონ კუზაოს და გადაცემათა კოლოფს. ძრავს აქვს ახლა ჩააყენეს 70000. აი ძალიან კაი მდგომარეობაშია, მომწონს. ასე რომ ამიერიდან ეს იქნება ჩვენი დეილი. დავასტიკერებთ ამასაც Lender BM-ის ლოგოებით, გამოვტენით როგორც ჩვენ საუდიზე იყო. ეს ტიპტრონიკმა გაასწორა, გადემოკრო, გადართავლა, გააწურინა და ეგ არის. კაიჯანზე არიან. ახლა სტრაფი მანქანაა. ჩემ საუდიზე სტრაფი არის ეს. ნენელა ვეჩვევია ინფოტეიმენტ სისტემას. ბევრს არ მოსწონს რატომღაც ეს, მაგრამ ძალიან პრიმიტიული და ადვილი არის, რა მე რაც გავარკვია BM-ის მედია სისტემა ასე ვთქვათ. აქედან ნახულობ Z-საც, აქედან ნახულობ ყველაფერს. ნავიგაცია რა თქმა უნდა საქართველოში არ მუშაობს, ჩასაწერია. მაგრამ რა თქმა ნავიგაცია Google Map-ი არსებობს და პლუს Android-ს ჩავაგდებ. მდიდრად არ დამჭირდება ამის ნავიგაცია. მეორე ახს რაც შეეხება 46-ზე ბამპერი კეთდება, დაიდება მალე მაგის ვიდეოც. რეზის გარეშე ვარ და ცოტა მიჭირს. თარიღებში ჩატევა, როგორც ხვდებით, თვის ბოლოს ეს შემოგვერთება, პრობლემა არ არის. მე მიეხედება პოლირებას, მიეხედება გამშვებ სისტემას, უნდა დავაყანოთ. ცოტა კარგი გამშვები რომ ნორმალურად მაქონდეს მანქანას. დაგენდება უკანა დიფუზორი, დაქტელ სპოილერი M3-ის. მანქანა იქნება კამფეტი. ასე რომ მაგასაც დაელოდეთ. რავი, მისცხეთ ლაიქს თუ მოგეწონათ ეს სიახლე და ეს ახალი მანქანა. დროგანახებს კიდე როგორ გამოგვადგება მანქანა. მე საერთოდ ვიცი მოვლა მოკლედ ზეც დროულად უცლი ყველაფერს. დროულად ვაკეთებ და რამე თუ გამოუხტა ამ მანქანას, ეს უკვე ამის ბრალი იქნება. ან ჩემი ბრალი თუ ერთი ორჯერ ჩავაჭირე, არა უშავს. მოკლედ, ასე დაამგვარად, უღრმეს სიმადლობა ყველა 115000 გამომწერისთვის. სრულისრული წინ მივდივართ. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, დისლაიქი დატოვეთ თუ არ მოგეწონათ. დატოვეთ კომენტარი, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და